და თემაზე საუბარ სტუმართან ერთად განვაგზობთ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წარმომადგენელი გიორგი გურასპაშვილი, ხაშურის მერობის მეორე ტურში გადასული კანდიდატია დიანიუსის სტუმარი. საღამოშვიდობის ბატონო გიორგი. საღამოშვიდობის, მოგესალმებით. ბატონო გიორგი, მაყურებელმა იცის, რომ თქვენ პირველ ტურში ვერ გადალახეთ 50%-იანი ბარიერი და შესაბამისად ვერ მოიპოვეთ პირველ ტურში გამარჯვება. თუმცა თქვენს ოპონენტებთან შედარებით მიიღეთ ყველაზე მეტი ხმა. როგორ ფიქრობთ, რა იყო წარუმატებლობის მიზეზი პირველ ტურში და რას ელოდებით მეორე ტურისაკენ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პირველ ტურში დამთავრდა იმ შედეგებით, როგორც დამთავრდა. ახლა აქ მიზეზების ძებნაა ცოტა შორს აგვიყვანს. Ну ერთი არის ფაქტი, რომ ადამიანებმა გააკეთეს თავის არჩევანი, ახლა ეს მეორე ტური არც პირველი და არც უკანასკნელი და განსაკუთრებულ ტრაგედიას ვერ ხედავთ, თუმცა ახლა ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც წარმატებისთვის სიგრძეს სასრულებს პირველ ტურში გამარჯვება, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვაგრძელებთ შრომას, ვაგრძელებთ ბრძოლას და აუცილებლად მოიპოვებთ გამარჯვებას მეორე ტურში. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი მიზეზი იყო ცოტა დაბალი აქტივობა და მათ შორის ის, რომ კონკურენტების ჭარბი რაოდენობა. კი ბატონო, გვახსოვს წინა არჩევნები, საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობ, სადაც ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დამარცხდა სიმონ როზაძესთან. გვახსოვს, რომ მაშინაც მეორე ტური დაინიშნა გელაშვილის მსგავსად, თქვენი ოპონენტიც ნოზაძია, თუმცა არა სიმონი, არამედ რამაზი. უშვებთ იმის ალბათობას, რომ ამორჩევლის გადაწყვეტილებით თქვენ გაიზიაროთ გელაშვილის პედი? Ну, არანაირად არ უშვებ, მაშინ გავაკეთოთ განსხვავება იმაში, რომ საპარლამენტო არჩევნების დროს ქართული ოცნების კანდიდატი იყო მეორე ადგილზე და ჰქონდა მას 20%. Ну, ახლა ამ შემთხვევაში არის პირიქით დაახლოებით 24%-ით ვასწრებთ მოწინააღმდეგეს, თუმცა მეორე ტურში იწყება ანგარიშით 0-0, მხარდაჭერა იყო საკმაოდ დიდი და მეორე ტურში ეს აქტიურობა აუცილებლად იქნება. ჩვენი მომხრეები აუცილებლად მობრძანდებიან არჩევნებზე და ჩვენ დავაფიქსირებთ ღირსეულ გამარჯვებას. ბატონო გიორგი, თქვენ კონკურენტ რამაზ ნოზაძეს ღიად უჭერენ მხარს ის ადამიანები, რომლებიც თქვენს წინააღმდეგ გამოვიდნენ არჩევნებამდე და მოითხოვეს ქართული ოცნების ცენტრალური ოფისისაგან თქვენი კანდიდატურის შეცვლა. მაშინ თქვენ განაცხადეთ, რომ ეს ადამიანები არ წარმოადგენენ იმ ძალას, რომ ამას რაიმე მნიშვნელოვანი გავლენა მოეხდინა არჩევნებზე. ეხლაც იგივე აზრზე ხართ თუ არა და ხომ არ ფიქრობთ, რომ მათ გარკვეული წვლილი შეიტანეს იმაში, რომ თქვენ ვერ გადალახეთ ბარიერი, რამაზ ნოზაძე კი გადავიდა მეორე ტურში? ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ამ ადამიანებს რაიმე გავლენის მოხდენა შეეძლოთ არჩევნების შედეგებზე, თუმცა ახლა რაღაცა ძალიან მცირე ჯგუფი შეიძლება ყველას ხავდეს ხარდამჭერს, ნებისმიერ ადამიანს ეყოლება. Ну, ერთი არის, რომ მათი მხრიდან სპეკულირება, რომ ესენი ქართულ ოცნებას წარმოადგენენ, მინდა განსხვავდეს, ეს არის სიცრუე. ძალიან ელემენტარული მიზეზის გამო ის, ვინც არ ადგას 51-ის გვერდით, ვერანაირად ვერ იქნება ქართული ოცნების ხარდამჭერი. ეს არის რაღაცა მარკეტინგული ხრიკი, რომ დამატებით ხოლმე მოიპოვონ, მაგრამ მე ვარწმუნებ მოსახლეობას, რომ და ჩვენ სამორჩილოს, რომ ადამიანი, რომელიც არ იბრძვის ქართული ოცნების გვერდით, ის ნამდვილად ვერ იქნება ქართული ოცნების ხარდაჭერი, მიუხედავად იმისა, პირადი სიმპათიები გააჩნია თუ არა ქართული ოცნების კანდიდატთან. Ну, ერთი კიდევ მარტივი შედარება, ამ გუნდიდან რამდენიმე ადამიანი იბრძოდა, რომ ყოფილიყო მაჟორიტარი, დააიყენეს თავი დამოუკიდებელ კანდიდატებად და ციფრები მეტყოლებს მათ რეიტინგზე, ნუ ეს იყო რაღაცა ძალიან მიზერული ხმები, რომლების მოპოვებაც მათ შეძლეს და ადამიანს, რომელსაც არ შეუძლია საკუთარ თავს რამე ხმები მოუტანოს და რაიმე რეიტინგი ქონდეს, როგორ შეიძლება სიკეთე მოუტანოს იმ გუნდს, რომ სადაც ის დგას. კარგით, მოდით გადავიდეთ იმ პროგრამაზე, რის გამოც თქვენ გიორგი გურასპაშვილს ხაშურში რეგისტრირებულმა ამორჩეველმა ხმა უნდა მხარი უნდა დაგიჭიროთ. ვიცით, რომ ხაშურში მწვავე დგას წყლის, საგზაო ინფრასტრუქტურის, მდინარეების დაბინძურების პრობლემა და სხვა. მე აღარ ჩამოთვლი ამ პრობლემებს. როგორ აპირებთ აი ამ საჭირო ლოტო საკითხების მოგვარებას არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში, თუ გაქვთ კონკრეტული რაიმე სახის გეგმა? პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ უკვე არჩევნების შემდგომ ის მეორე ტურის გარდა მოხდა ის, რომ უკვე 21 ადამიანი ქართული ოცნებიდან 21 წევრი ყავს საკრებულოს, ჩვენ პრაქტიკულად მოიპოვეთ გამარჯვება თითქმის 16-დან 14 ადმინისტრაციულ ერთეულში. ეს ნიშნავს, რომ უკვე ქართული ოცნების გუნდი შედგა საკრებულოში და რა თქმა უნდა მეორე ტურის შემდეგ უკვე იქნება სრული შემადგენლობა. ჩვენ გვაქვს საკმაოდ ბევრი და ამბიციური გეგმები და ეს გვაქვს კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომელიც ჩემი გამგებლობის პერიოდში სამხარეო ადმინისტრაციასთან და შესაბამის სამინისტროებთან ერთად არის გაწერილი და ჩამოყალიბებული.
თქვენ სწორი ბრძანდებით, რომ ხაშურში დღეს დგას თვითონ ქალაქს გულისხმო პირველიქს და რა თქმა უნდა სოფლებსაც აცხებს ეს პრობლემა, სასმელწყლის პრობლემა, კონკრეტული ნაბიჯები გადადგმულია და ალბათ ხაშურში მცხოვრები ადამიანებსაც ბევრს შეუნიშნავთ პიროვნებები, რომლებიც არიან წარმოადგენენ საპროექტო ორგანიზაციას და აქტიურად არის წყალმომარაგების სისტემის, კანალიზაციის სისტემის პროექტირება დაწყებული და მომავალ წლის გაზაფხულიდან უკვე დაიწყება ძალიან მასშტაბური მშენებლობა, რაც მოიცავს ქალაქის მომარაგებას 24 საათიანი სასმელწყლით, მოწესრიგდება სრულად კანალიზაციის სისტემა, აშენდება განწმენდი ნაგებობა. ეს არის რამდენიმე ათეული მილიონი ევრო ღირს ეს პროექტი და უკვე დაფინანსების წყარო მოძიებულია და რა თქმა უნდა მაქსიმალურ ხარდაჭერას გვიცხადებს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, განაპირობებდა იმას, რომ საგზა ინფრასტრუქტურის კუთხით წინ ვერ წავიდოდა თვითონ ქალაქი, რადგან მიწისქვეშა კომუნიკაციების გარეშე შეუძლებელია მოაწყო ასფალტის საფარი. სწორედ ამ პროექტის გაგრძელება და ლოგიკური დასასრული იქნება, რომ მიწისქვეშა სამუშაოების დასრულების შემდეგ მოწესრიგდება ქუჩები, მოწესრიგდება საფეხმავლო სივრცეები და ქალაქი შეიძლება აბსოლუტურად სხვა იერსახეს. აღნიშნული პრობლემები არის კიდევ სოფლებში, სადაც აქტიურად მიმდინარეობს პროექტირების სამუშაოები. ჩვენ უკვე დავიწყეთ პროექტირება ბიჯნისის წყლის სათავე ნაგებობის მოწესრიგებაზე, აქ დაახლოებით 4 სოფელი მომარაგდება წყლით. აღნიშნული წყალსადენი სისტემა გადმოგვცა ჩვენ გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიამ და პრაქტიკულად რამდენიმე ათეული წელი აქ რემონტი არ ჩატარებულა და ჩვენ უკვე გეგმავთ, რომ დაახლოებით 1 მილიონ ლარამდე გვაქვს განსაზღვრული, რომ მოწესრიგდეს მთლიან თანამედროვე ტექნოლოგიებით მოეწყოს სათავე ნაგებობა და მოწესრიგდეს ქსელი. ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვან პრობლემას მოუხსნის სოფელ ბიჯნიში, ბუღაურაზე, ზეკოტაში და სურამში მის ნაწილში მცხოვრებ ადამიანებს და პარალელურად მოყვება გზის საფარის აღდგენა. ეს არის ძალიან სტრატეგიული ადგილი დამსვენებელთათვის, ტურისტებისათვის და ფიქრობ, რომ ძალიან მალე აბსოლუტურად სხვა სიცოცხლე შეიძლება ეს ადგილი. პროექტები გაგრძელდება სოფლადაც იქ, სადაც ამის პირველი გადაუდებელი აუცილებლობა. გარდა ამისა, ჩვენ უკვე ვართ ბიუჯეტის შედგენის პროცესში, აგრეთვე უკვე გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენი სამოქმედო გეგმის გაგრძელება რეგიონში. დიახ, საინტერესოა, რა პრიორიტეტები არის ბიუჯეტში, რა იქნება წლევანდელი ბიუჯეტი შეგაწერილი და პრიორიტეტები რა არის ამ ბიუჯეტის? ჩვენ უკვე გეგმავთ, რომ დავიწყოთ სოფლად მისასული გზების მოწესრიგება, უკვე მომავალ წლის გაზაფხულიდან დაიწყება ქვიშხეთში საკმაოდ დიდი მონაკვეთის მოწესრიგება თითქმის ბულბულის ციხის გადასახოვამდე და მოეწყობა ტეზერთან მისასვლელი გზა, მოხდება ასფალტირება, ასე რომ ვთქვათ, სურამში გვაქვს ძალიან ბევრი ქუჩის ასფალტირება, ეს არის 26 მაისის ქუჩა, ლესიას ქუჩა, მშვიდობის ქუჩა და ასე შემდეგ. ჩამონათვალი საკმაოდ ბევრია, ძალიან ბევრ სოფელში, იგივე ბულბულის ციხეში გეგმავთ ბეტონის საფარის მოწყობას და ჯერათხევის ხეობაში მდებარე სოფლებშიც იგეგმება ასფალტირების სამუშაოები. ჩვენ უკვე წელს მოვრჩით ქვემო ოსიაურის ასფალტირებას და მომავალ წლის გაზაფხულიდან დაიწყება ზემო ოსიაურის ასფალტირება და პრაქტიკულად მიებმევა ხაშურს შეუერთდება ასფალტიანი გზით. ჩვენ გვაქვს 9 მუხის მიმართულებით მნიშვნელოვანი პროექტები, რომ ვიწყებთ წყალმომარაგებაზე, წყალმომარაგების პროექტზე ზრუნვას, რაც ხელშეუწყობს, რომ ხაშურთან დამაკავშირებელი გზის მოწესრიგება მოხდეს. გვაქვს და როგორც მოგახსენეთ, კანალიზაციის სისტემა მთლიანად მოეწყობა ხაშურში და იქვე მახლობელი სოფლებიდანაც მოახერხებთ, რომ უკვე ხაშურის ქსელს დაუერთდეს და ისარგებლონ კანალიზაციის მომსახურებით. ჩვენ გაწერილი გვაქვს, რომ განსაკუთრებით ისეთ ადგილებს, სადაც წყალმოვარდნები აწუხებს ადამიანებს, მოეწყოს სანიაღვრე სისტემები, მოეწყობა არაერთი მინი სტადიონის კვერი ადგილი დასვენებისთვის და უკვე გაზაფხულიდან დაიწყება აგრეთვე კულტურის სახლის რეაბილიტაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იქნება ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის. ჩვენი პრიორიტეტები ისევ და ისევ რჩება: პირველი ის სასმელწყლის მომარაგება, საგზა ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა. ჩვენ პრაქტიკულად წელს ვასრულებთ საბავშვო ბაღების მშენებლობას იქ, სადაც არსებობდა საბავშვო ბაღები და საჭიროებდნენ სარემონტო სამუშაოებს. დღეს ბატონო კახასამხარაძესთან ერთად დღეს კიდევ ერთი საბავშვო ბაღი გავხსენეთ ხაშურში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ეკცხოვრები ადამიანებისთვის და ჩვენ უკვე დავიწყეთ სოფლადაც იქ, სადაც ამის საჭიროება და არ არის საბავშვო ბაღების მოწესრიგება. ამ წუთში მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები სოფელ სატიოში, სოფელ წრომში. ადრიან გაზაფხულზე დაიწყება სოფელ ტეზერში საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია. აქ ჩვენ შეძენილი გვაქვს კერძო სახლი და რომლის გადაკეთება და რეაბილიტაცია მოხდება და გეგმავთ, რომ უკვე წლევანდელ წელს შევარჩიოთ რამდენიმე სოფელში
სახლი, რომელიც იქნება ადეკვატური და შესაბამისი საბავშვო ბაღის მოწყობისთვის და გავაგრძელოთ ეს პროგრამა, ასე ვთქვათ, შეუჩერებლივ. მომავალი 4 წლის განმავლობაში პრაქტიკულად აღარ იქნება არც ერთი ადმინისტრაციული ერთეული, სადაც ბავშვებს არ ექნებათ საბავშვო ბაღში სიარულის შესაძლებლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი და ბოლო კითხვას დაგისვათ, ბიუჯეტი ახსენეთ, რა თანხით განისაზღვრება ხაშურის მუნიციპალიტეტის წლევანდელი ბიუჯეტი, თუ გაქვთ ინფორმაცია და როდის უნდა მოხდეს ბიუჯეტის პროექტის ფორმირება რა ვადებში? დიდი ბატონო, ბიუჯეტის პროექტის წარდგენა საკრებულოზე მოხდება იმ ვადებში, რომელიც კანონით არის განსაზღვრული. ბიუჯეტი ფიქრობთ, რომ 10 მილიონ ლარს გადააჭარბებს და ჩემი გამგებლობა მისვლის პერიოდში ეს იყო 8 მილიონ ნახევარი ლარი. იმის შემდეგ საგრძნობლად მოიმატა და იმ დახმარებით, რასაც გვიწევს ცენტრალური ხელისუფლება, წელს მაგალითად თითქმის 17 მილიონამდე ავიდა. აქ მნიშვნელოვანი წილი იქნება, რა თქმა უნდა, კაპიტალური ხარჯები, რაც ისევ და ისევ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას ეხება და გარდა ამისა აუცილებლად გამოჯობესდება სოციალური პაკეტები, რომელიც ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის და სწორედ ეს არის ჩვენი უპირატესობა, რომ ჩვენ ვართ გუნდი, რომელმაც შეგვიძლია გავცეთ ის დაპირება, რომლის შესრულებას არაფერი არ დაუდგება წინ, განსხვავებით იმისგან, როდესაც ადამიანები მიდიან და არ გააჩნიათ კონკრეტული დაპირება და მხოლოდ აგებულია რაღაცა ყურით მოტრეული ჯორებზე და რაღაც სუბრალდებებზე. რას გულისხმობთ ბოლოს უნდა ჩაგიკითხოთ ამაზე? ზუბრალდებებზე და ჯორებზე. ყოველთვის მთელი წინა საარჩევნო პერიოდში ყოველთვის ვიკავებ თავს ადამიანების ბრალდებებისაგან, როგორ კონკურენციას არ უნდა ხედავდე მასში, თუმცა როდესაც მოწინააღმდეგე მხარე იყენებს რაღაც ისეთ თემებს, რომლებსაც აბსოლუტურად თვითონაც გაურკვევლობაში, იგივე იმ რაღაც კლანურ მართლობაზე, მაშინ უნდა არსებობდეს კონკრეტული ფაქტი, კლანური მართლობა რას ეწოდება, კარგად უნდა გამომარტონ მოსახლეობას, იგივე რაღაცა ყვადაღებულ კორუფციაზე. მინდა ძალიან ამაყად თქვა, რომ ხაშურის მუნიციპალიტეტი შემოწმებული იქნა სახელმწიფო აუდიტის მიერ და ეს იყო ძალიან დადებითი დასკვნა და პირადად მე მივიღე სიტყვიერი მადლობა აუდიტის ხელმძღვანელობისგან იმის გამო, რომ ერთ-ერთი პირველ ადგილზე მყოფი ვაფიქსირებ. სხვა რა თქმა უნდა, სხვა მუნიციპალიტეტებიც იქნებიან ამ რიგში, მე არ მომიკითხავს, რომ ერთ-ერთი წარმატებული მუნიციპალიტეტია თავის გამართული დოკუმენტაციით და ყველა იმ სტრუქტურით, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს და თუ ვინმეს რაიმე ფაქტი გააჩნია, მაშინ უნდა აცნობონ კონკრეტულ უწყებებს, წინააღმდეგ შემთხვევაში ამას ვქვა სრულბრალდებები და საკუთარი დივიდენდების დაწერა, რომელიც ნამდვილად ვერანაირ ქულებს ვერ მოუტანთ და ადამიანებს, მითუმეტეს მერობის კანდიდატებს უნდა გააჩნდეთ კონკრეტული პროგრამა და არა თუ რაღაცა სრულბრალდებები და რაღაცა. რამაზ ნოზაძისგან არის ეს ბრალდებები? რასაკვირველია, კი ბატონო, ბატონი, რამაზ ნოზაძისგან არა ერთხელ გაგუგია რაღაც კლანურ მართლობა. ადამიანები ძალიან კარგად ხედავენ რა კეთდება ქალაქში. მე მესმის, რომ გამოწვევა მრავლად არის. ეს ვერავინ ვერ ეთქვის, რომ 3 წელიწადში ეს შეიძლება და სრულად მოგვარებულიყო, თუმცა ჩვენ გვაქვს აუარებელი პროექტი გაკეთებული და ნებისმიერ სრულას შემიძლია დავათვალიერებინო. რა თქმა უნდა, უფრო მეტი გასაკეთებელია და უფრო მეტის მოლოდინია ზუსტად იმ სახელმწიფო სტრატეგიიდან გამომდინარე, რომელიც აქვს მთავრობას, რომ უფრო მეტად მიეხედება რაიონებს, უფრო მეტად მიეხედება სოფლებს და უფრო მეტი ინფრასტრუქტურა აღდგება ამ ქვეყანაში. კი ბატონო, დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ხაშურის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი გიორგი გურასპაშვილი პასუხობდა დიანიუსის კითხვებს. გიორგი გურასპაშვილი, გახლავთ ქართულ ეცნობა დემოკრატიული საქართველოს მიერ წარდგენილი მერობის კანდიდატი ხაშურის მუნიციპალიტეტში. ჩვენ უმასპინძლებთ აუცილებლად მეორე ტურში გადასულ მეორე კანდიდატს, რომელიც გახლავთ რამაზ ნოზაძე. დიანიუსის შვიდზე გიორგი ახალკაცთან ერთად.